Tbilisi's meris David Narmanias ganzkhadebit tu gairkva rom tatsmindis gamgeobashi dasakmebuli Aleksandre Sanadze metsakhelat Sashka Kurduli samqaros tseurobistvis aris nasamartlevi is veri mushaveps meris sistemashi. Amis shesageb Narmaniam tabulas informatsiis kommentirebisas ganatskhada, romlis mikhedvitats tatsmindis rayonis gamgeobashi Kurduli samqaros tseurobistvis nasamartlevi Aleksandre Sanadze mushaobs. Cartelda informația rom mușaobs gamgebelis moadgile, tumsa meva dastorebro eseti moadgile, shesavamis rayonshi gamgebels arqaus tuis, sadme mușaobs kveda doneze da raime saxis, ase tvkat, kanon dargvebashi ari shemshteuli gasakrulia, amaze reagireba ikneba. Dges gavarkvot am saktas. Tu nasamakhlevia is veri mușaobs meri sistemashi. Tatsmindis gamgebeli Gela Archuadze adastureps rom Sanadze sistemashi mușaobs, tumsa ara gamgebelis moadgilet, aramet municipalitetis mtavar specialistat. Misiu etkmit Aleksandre Sanadzis mier tsardgenili sabutebis mikhedvit is nasamartlevi ar aris. Aleksandre Sanadze mușaobs Tatris municipalitetshi tavari specialistis tanamdeobas. Chveni moadgilebis gvarsakhelebi sajaro aris, mati ასე ვთქვათ, გვარსახელები თქვენ კარგად ისიც არც გვარი ემთხვევა და არც სახელი არ ემთხვევა, ასე რომ მე ასე მგონია რომ აი ეს აჟიოტაჟი რაღაც არ იყო ფატეხილი საფუძვლიანად. ყველა ძალოვანი დაადან აღებული ასე ვთქვათ ინფორმაცია რაგი დასტურებთ იმას რომ ის არასდროს არ ყოფილა ნასამართლები ქურდული მენტალიტეტისთვის, ასე რომ ინფორმაცია არ შეესაბამება მას სიმართლეს. Შეგახსენებთ, ტაბულასთვის ცნობილი გახდა, რომ ქურდული სამყაროს წევრობისთვის ნასამართლები ალექსანდრე სანაძე, მეტსახელად საშკა, მთაწმინდის გამგებლის მოადგილედ დაინიშნა. ამის შესახებ რამდენიმე დღის წინ გავრცელებული ინფორმაცია ტაბულას გამგეობის თანამშრომელმაც დაუდასტურა. სატელეფონო საუბრისას გამგეობაში განმარტეს, რომ სანაძე არაა გამგებლის მოადგილე და მუნიციპალიტეტშია დასაქმებული. მოგვიანებით ყურმილთან ვინმე საშკას უხმეს. ალექსანდრე სანაძე მას შემდეგ რაც გაიგო, რომ ტაბულადან ურეკავდნენ, ტელეფონი გათიშა. Aleksandre Sanadze de la Cașire, Aleksandre Sanadze de la Cașire, მოგვიანებით განცხადება გაავრცელა თავად თბილისის მერიამ, სადაც უცხებ აღნიშნავს, რომ თაწმინდის რაიონის გამგებელს ყავს სამი მოადგილე: ბადრი ხვადაგიანი, ირაკლი ქუთათელაძე და კახა ქოროღლიშვილი, თუმცა ისინი არაზუსტებენ, რა თანამდებობას იკავებდა ალექსანდრე სანაძე. Აღსანიშნავია, რომ როცა ტაბულა ამ ინფორმაციისთვის მერიის პრესსამსახურს დაუკავშირდა, იქ განაცხადეს, რომ მოადგილეების ვინაობაზე საჯარო ინფორმაცია ოფიციალურად უნდა გამოგვეთხოვა.